აღიღებილეთი 2 ოქტომბრის საღამოსთვის, რაცა თქვენთან ერთად მივიღო მონაწილეობა საქართველოს გადარჩენაში. ეს გახლავთ მიხეილ სააკაშვილის მიმართვა საზოგადოებას, მან საზოგადოებას წარუდგინა ის ბილეთიც, რომელიც 2 ოქტომბრით არის დათარიღებული და როგორც აღნიშნა, ის მოდის საქართველოში. ამასთან დაკავშირებით მოვისმენთ პოლიტიკოსების შეფასებებს. ბექა ქორჩილავა გვიერთდება ღია ეთერში ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან. ბექა, მოგესალმები, მადლობას გიხდი იმისათვის, რომ იღებ გადაცემაში მონაწილეობას. მოდი დავიწყოთ იქიდან, თუ როგორ შეაფასებ ექს-პრეზიდენტის გუშინდელ განცხადებას, მან ბილეთი გახადა საჯარო, რომლითაც საქართველოში აპირებს წამოსვლას. როგორ ფიქრობ, ის ჩამოვა თუ არა ჩვენს ქვეყანაში? მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. რაც შეეხება მესამე პრეზიდენტის საქართველოში დაბრუნებას, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე ვფიქრობ, რომ ის აუცილებლად დაბრუნდება ჩვენს ქვეყანაში და ეს ასეც უნდა იყოს, რადგან დღეს რეალურად ჩვენს ქვეყანას ჭირდება მიხეილ სააკაშვილი. ჭაობში ყოფი ქვეყანა მიხეილ სააკაშვილმა ამოიყვანა ჭაობიდან და სახელმწიფო წარმონაქმნის სახელმწიფო ჩამოაყალიბა. ძალიან ბევრი პროექტი განახორციელა და ამ ადამიანს აქვს იმისი უფლება, რომ ცხოვრობდეს ჩვენს ქვეყანაში. ის არის საქართველოს ღირსეული მამულიშვილი და სამწუხარო დღეს ქართული ოცნება დგას კრიმინალზე, კრიმინალები ბრუნდებიან საქართველოში და შესაბამისად ყველა ადამიანს, ყველა ჩვენი ქვეყნის მამულიშვილს, ღირსეულ მამულიშვილს აქვს უფლება, რომ ცხოვრობდეს ჩვენთან საქართველოში და შესაბამისად მიხეილ სააკაშვილიც დიახ უნდა დაბრუნდეს საქართველოში და მივესალმები მის დაბრუნებას ჩვენს ქვეყანაში. მიხეილ სააკაშვილმა ძალიან ბევრი პროექტი განახორციელა ჩვენი ქვეყნისთვის და დღეს რომ რუკაზე არსებობს საქართველო, ძალიან დიდი დამსახურებაა სწორედ ნაციონალური მოძრაობის და დღეს რომ ამდენი ქვეყანა მსოფლიოში ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა იყო 2012 წლამდე რეფორმები და მის მიერ განხორციელებული პროექტები და გადაწყვეტილებებით, ინოვაციური პროექტებით, ეს სწორედ ნაციონალური მოძრაობის გუნდის და მიხეილ სააკაშვილის დამსახურება და შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ის ადამიანი იმსახურებს დაბრუნდეს ჩვენს ქვეყანაში. ბექა, უკვე გაკეთდა პოლიტიკურ წრეებში ამ განცხადებასთან დაკავშირებით შეფასებები, მათ შორის სახელისუფლებო პარტიაშიც. პრემიერმა კი აღნიშნა საერთოდ, რომ იმ შემთხვევაში, თუ მიხეილ სააკაშვილი ჩამოვა საქართველოში, ის სამართლებრივად აგებს პასუხს. აი, ამასთან დაკავშირებით როგორია თქვენი პოზიცია, რას ფიქრობთ? ძალიან ბევრი ბრალდება მოგვისმენია და განსაკუთრებით ნაციონალური მოძრაობის ლიდერების მიმართ, მართველი გუნდის მხრიდან და შესაბამისად ეს არ მიგვირს, რომ პოლიტიკურად გაკოტრებული ქართული ოცნება ცდილობს ქვეყანაში სიდუხჭირის გადაფარვას ნაციონალური მოძრაობის ლიდერების დაკავების მცდელობებით და სხვადასხვა თითიდან გამოწვეული საქმეების შეტითნით. სამარცხვინოა, როდესაც მიხეილ სააკაშვილს ედავებიან პიჯაკების შეძენას და ვირგვინის შეძენას, ეს არის წარმოუდგენელი რამ. აი, თითიდან გამოწვეული ბრალდებებს ედავებიან ამ ადამიანს და ამის გამო უკრძალავენ ჩვენს ქვეყანაში დაბრუნებას. ეს არის დიახ, მიხეილ სააკაშვილი არის პოლიტიკური დევნილი და 2 ოქტომბერს რეფერენდუმში აუცილებლად ქართული ოცნება დამარცხდება და აუცილებლად მიხეილ სააკაშვილი დაბრუნდება ჩვენს ქვეყანაში. შესაბამისად ქართული ოცნების განცხადებები, რომ ვითომ და ჩვენ ამას ვიზავთ, იმას ვიზავთ, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ მათი პარტიული აქტივისტვის ძალის დემონსტრირება, რომ ვითომ და რამე წარმოადგენენ რეალურად ჩვენს ქვეყანაში. მოდი ვაღიაროთ ყველა მკუთხელად, რომ დღეს ქართული ოცნება დგას კრიმინალზე და შესაბამისად ქართველი ხალხი 2 ოქტომბერს მოშავბნელო ელემენტებს და ქართული ოცნების ჯიბის პარტიის წარმომადგენლებს ერთხელ და სამუდამოდ დაასრულებს და დაბრუნდებით იმ განვითარების გზაზე, რომელზეც 2012 წელს ქართულმა ოცნებამ შეწყვიტა კურსი და გადაიყვანა დასავლური პრორუსული კურსისაკენ. ბექა, კიდევ ერთი საკითხი, რომელიც განიხილება პოლიტიკურ წრეებში, არის ის, რომ მიხეილ სააკაშვილი არ აკეთებს პირველად მსგავს განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ ის საქართველოში ჩამოვა. რატომ გაქვთ ახლა ესეთი დაზუსტებული მოლოდინი, რომ ის ნამდვილად ჩამოვა საქართველოში 2 ოქტომბერს?
Михаил Саакашвили ყოველთვის ამბობდა, რომ დაბრუნდებოდა საქართველოში, მაგრამ მას მე არ მახსენდება არც ერთი განცხადება, რომ ეთქვა ზუსტად თარიღი თუ როდის ჩამოვიდოდა საქართველოში. როგორც ჩანს, მიხეილ სააკაშვილმა ჩათვალა საჭიროთ, რომ დადგა დრო ქვეყანაში ცვლილებების, დადგა დრო მისი საქართველოში დაბრუნების და შესაბამისად ყველა საქართველოს მოქალაქის და ყველა ქართველ ღირსეულ მამულიშვილს აქვს უფლება დაბრუნდეს ჩვენს ქვეყანაში და მათ შორის მიხეილ სააკაშვილსაც და შესაბამისად დარწმუნებული ვარ, რომ უახლოეს პერიოდში მიხეილ სააკაშვილი დაბრუნდება საქართველოში და საქართველოში დაიწყება იმ სიბნელის დასრულება, რასაც ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი ქვია. დიახ, კიდევ ერთი საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ბოლო ორი არჩევნების განმავლობაში ჩვენ ვიხილეთ ოპოზიციის გაერთიანებული ძალები, ანუ რამოდენიმე ოპოზიციურმა პარტიამ გარკვეული შეთანხმების საფუძველზე სხვადასხვა კუთხით ერთად შეაგროვეთ თქვენი ძალები, თუმცა ამ ადამიანებს შორის, თქვენს მეკავშირეებს შორის, ასე ვთქვათ, არიან ადამიანები, რომლებიც იდეოლოგიურად წინააღმდეგობაში მოდიან მიხეილ სააკაშვილთან სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით. აი, ხომ არ გამოიწვევს ექს-პრეზიდენტის ჩამოსვლა ოპოზიცია შორის განხეთქილებას, ის რაც ახლა არის და უშოთ ხომ არ იქნება დაშლის საფრთხის ქვეშ? ოპოზიციურ გაერთიანების დაშლის საფრთხე არ ემუქრება, რა თქმა უნდა. საქართველოში ყველა უნდა დაბრუნდეს, ვისაც სურვილი აქვს, ამაზე ყველა ვთანხმდები და შესაბამისად თუ ვინმეს განსხვავებული მოსაზრება აქვს, შეუძლია დააფიქსიროს, თუმცა კი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ოპოზიციურ გაერთიანებაზე მიხეილ სააკაშვილის საქართველოში დაბრუნება არანაირ დავლენას არ იქონიებს და შესაბამისად მავანს და მავანს კი სულ უფრო ოპოზიცია დაიშალოს, თუმცა კი ესეთი ერთ მუშტად შეკრული ოპოზიცია პრაქტიკულად არც ყოფილა არასდროს და ეს ერთიანობა აუცილებლად შედეგს მოიტანს და აუცილებლად 2 ოქტომბრის რეფერენდუმი დასრულდება ქართველი ხალხის გამარჯვებით და არა იმ შედეგით, რაც სურს პუტინის რეჟიმს და რაც სურს ბიძინა ივანიშვილს. ეს არის რეფერენდუმი, რაც არის ჩვენი ქვეყნის არსებობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ამ შანსს ოპოზიცია და ქართველი ხალხი ხელიდან არ გაუშვებს, რადგან ჩვენ არ გსურს ვიცხოვროთ ბნელ რუსეთში, არც უცხოროთ ისეთ სიბნელეში, რასაც რუსული მარწმუნეები ქვია და რაც წლები გამოიარა ჩვენმა ქვეყანამ იმ სიბნელეში და იმ ჯაობში დაბრუნება ნამდვილად არ. ჩვენ გსურს განვითარებული სახელმწიფო, ჩვენ გსურს უკეთესი მომავალი, ჩვენ გსურს დასავლური ღირებულებები დაღიზარდონ, ჩვენი შვილები და ჩვენი შვილიშვილები და ჩვენი მომდევნო თაობები და ის სიბნელე, საიტაც ივანიშვილი მიგვაქანებს თავისი ხელის ბიჭები, ან ერთ დღეს ერთ დაგვისვავს შუშის სასახლედან, მეორე დღეს უცხასიაზე გაიგვიძებს, მეორე ადამიანს დაგვინიშნავს, ყოველდღიურად ზვირდება ქვეყანაში. აი, ეს არის მთავარი და ეს არის მნიშვნელოვანი, რაზეც ყოველდღიურად უნდა ვისაუბროთ და რაზეც უნდა იმუშაოს ქართულმა ოცნებამ, თუმცა კი სამწუხაროდ 9 წლის განმავლობაში მხოლოდ ან მხოლოდ ჯიბეების გასქელებაზე მუშაობენ. დღეს ჩვენს ქვეყანაში ზვირდება ცხოვრება, პური გაზვირდა, კატასტროფული ფასები აქვს ბაზარში, რო გაქვიდე ყველაფერს, ადამიანის შემოსავალი ლარით არ გაზრდია და შესაბამისად როდესაც საუბრობ მიხეილ სააკაშვილზე, მიხეილ სააკაშვილი უნდა დაბრუნდეს, მიხეილ სააკაშვილის დროს ბევრად იაფი იყო ცხოვრება, მიხეილ სააკაშვილის დროს იზრდებოდა პენსიები, იზრდებოდა ხელფასები და ვითარდებოდა ქვეყანა დასავლური განვითარების კურსზე და ის კურსი, რომელიც 2012 წლამდე ქონდა ჩვენს ქვეყანას, უნდა დაუბრუნდეს ჩვენს ქვეყანას და დიახ, მიხეილ სააკაშვილი აუცილებლად უნდა დაბრუნდეს ჩვენს ქვეყანაში. დიახ, ბექა, დასავლური ღირებულებები ახსენე რამდენჯერმე გაუსიხაზი. თუ ჩვენი ქვეყნის უახლეს ისტორიას გადავხედავთ, ნამდვილად დიდ როლს თამაშობს ჩვენთან იგივე თუნდაც საერთაშორისო საზოგადოების აზრი და ასე შემდეგ. მოკლედ, როგორ ფიქრობ, თუ ექნება ექს-პრეზიდენტ საქართველოში ჩამოსვლის შემთხვევაში იგივე საერთაშორისო საზოგადოებისაგან მხარდაჭერა, არაერთმა პოლიტიკოსმა, ოპოზიციონერმა პოლიტიკოსმა განაცხადა ამ ორი დღის განმავლობაში, რომ მიხეილ სააკაშვილი არის დევნილი ოკუპანტების მხრიდან. აი, ამ ფონზე ექნება თუ არა მას თუნდაც დასავლეთის მხარდაჭერა და რაზე აისახება ეს? მიხეილ სააკაშვილს აქვს უპრეცედენტო მხარდაჭერა დასავლური სამყაროზე, სრულიად დასავლეთის
რომ მაშინ როდესაც ქართულმა ოცნებამ მიიღო სამართლიანობა გადაწყვეტილება და მოქალაქეობა შეუჭერა, მაშინ როდესაც უკრაინაშიც იგივე მდგომარეობა იყო, პრაქტიკულად არც ერთი ქვეყნის მოქალაქე იყო მიხეილ სააკაშვილი, როდესაც მსოფლიოში, მათ შორის ამერიკაში და სხვადასხვა სახელმწიფოებში უპრობლემო დადიოდა ეს ადამიანი და შესაბამისად მას აქვს ყველაზე დიდი მხარდაჭერა, ვიდრე აქვს ქართული ოცნების მთელ გუნდს ერთად აღებული და შესაბამისად მიხეილ სააკაშვილის დაბრუნება არის უბრალოდ დროის ფაქტორი და შესაბამისად დარწმუნებული ვარ ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის მიხეილ სააკაშვილის როლი იქნება ძალიან დიდი და ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ სურს დასავლური ღირებულებები კიდევ ერთხელ ვიმეორებ და ჩვენთვის მნიშვნელოვანია ის კურსი, რომელიც ჰქონდა აღებული 2012 წლამდე. სამწუხაროდ ჩვენი ქვეყანა ვერ იყენებს იმ სიკეთეებს, რაც შესაძლებელია გამოიყენოს დღეს 21 საუკუნეში ჩვენმა ქვეყანამ დასავლელ პარტნიორებთან თანამშრომლობით. სამწუხაროდ მხოლოდ უპრეცედენტო ვალებს იღებს ჩვენი ქვეყნის ჩინოვნიკები და ხმარდება ის თანხებიც მხოლოდ და მხოლოდ ქართულ ოცნებას და მათთან დაახლოებულ ადამიანებს, პარტიულ აქტივს და ზემოთ ჩინოვნიკებს. ასე რომ მიხეილ სააკაშვილი ძალიან მალე იქნება საქართველოში და საქართველოს პროგრესულ გზაზე დაბრუნება უბრალოდ დროისაკითხია და უახლოეს პერიოდში 2 ოქტომბერს დიდი გამარჯვების შემდგომ, მაშინ როდესაც გათავისუფლდება ქართველი ხალხი ოკუპანტი, დიახ ოკუპანტი ივანიშვილისაგან და რუსული ხელისუფლებისაგან დაიწყება პროგრესული ნაბიჯების გადადგმა და აუცილებლად ეს ბრძოლა, რაც 9 წლის განმავლობაში მიმდინარეობს, დასრულდება ქართული ხალხის გამარჯვებით. ეხლა ხა გუშინდელ მიმართვაში ექსპრეზიდენტი ასევე მოსახლეობას მოუწოდებდა, რომ გამოსულიყვნენ და დაეცოთ საკუთარი ხმები არჩევნების დღეს. ეს ხომ არ შეიძლება, რომ ვინმე მაგიქვას, როგორც ქვეყანაში დესტაბილიზაციის მოწოდება და სურვილი ერთგვარი? არა, რა თქმა უნდა, ჩვენ დესტაბილიზაციას ყოველგვარ ალადობრივ და არეულობას ქაოს ვემიჯნებით, რა თქმა უნდა, თუმცა კი კანონის ფარგლებში ჩვენ არ მივცემთ ოკუპანტებს, არ მივცემთ ბიძინა ივანიშვილის სისხლიან რეჟიმს, რომ თუნდაც ერთი ხმა მოგპაროს, რაც უკვე ჩვევად გადაეკცა ქართულოცნებას, რომ ყველა ჩვენს იპარავს, ერთ ხმას ბიძინა ივანიშვილი ვერ მოიპარავს და მინდა მივმართო თითოეულ ადამიანს, რომ თქვენი ხმა იქნება დაცული. ბიძინა ივანიშვილი ვეღარ მოიპარავს ხმებს, მობრძანდით არჩევნებზე. თითოეული ადამიანის ხმა, თითოეული ამომრჩევლის ხმა იქნება დაცული და ჩვენს მოსახლეობასთან ერთად არ მივცემთ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმს, რომ კიდევ ერთხელ გაგვიყალბოს, კიდევ ერთხელ დაგვცინოს და კიდევ ერთხელ მოგპაროს არჩევნებზე. და სულ 4 დღე რჩება არჩევნებამდე, ანუ იმ დღემდე, როდესაც დაანონსა მიხეილ სააკაშვილმა, რომ საქართველოში ჩამოვა ღამით. აი აქედან გამომდინარე, მაინტერესებს, როგორია თქვენი გეგმა, ასე ვთქვათ, თუ დაუშვათ ჩამოვიდა მიხეილ სააკაშვილი და ის დააკავეს, რადგან ამასთან დაკავშირებით გაკეთდა სახელისუფლებო პარტიაში განცხადებები, რომ მიხეილ სააკაშვილი თუ მაინც გადაწყვეტს ჩამოსვლას, მას შესაბამისი სამსახურები დახვდებიან აეროპორტში. აი ამასთან დაკავშირებით მაინტერესებს, როგორია თქვენი გეგმა იმ შემთხვევაში, თუ მიხეილ სააკაშვილი საქართველოში ჩამოსვლის შემდეგ დააკავეს? ქართველი ხალხის ნება არის, რომ მიხეილ სააკაშვილი უნდა დაბრუნდეს ქვეყანაში. ქართველი ხალხის ნება არის, რომ 2 ოქტომბერს რეფერენდუმით უნდა მოშორდეს ბიძინა ივანიშვილი ქვეყნის მართვის სადავეებს. შესაბამისად, ჩვენ არ მივცემთ ოლიგარქს, რომ მოგპაროს ხმები, დავიცავ თითოეულ ხმას და შესაბამისად კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის დროის საკითხი, თუ რა ფორმით, როგორ და რას ვაპირებთ. ჩვენ ვაპირებთ კანონის ფარგლებში, კანონის ჩარჩოებში გავაკეთოთ თითოეულ ყველა ის ღონისძიება, რაც საჭირო იქნება ჩვენი ხმების დასაცავად და მიხეილ სააკაშვილის საქართველოს დასაბრუნებლად. ასე რომ კონკრეტული გეგმა ესეთი, როგორც ასეთი ჩვენ ამ ეტაპზე არ ვასახელებ და არ გეგმავთ. გეგმავთ, რომ მიხეილ სააკაშვილმა დაბრუნდეს საქართველოში და ქართველი ხალხი დაუდგება მიხეილ სააკაშვილის გვერდში. დარწმუნებული ვარ, რომ ასობით ადამიანი დახვდება მას და
ერთად დავაბრუნებთ ჩვენს ქვეყანაში. მე როგორც რიგით მოქალაქე, იქაკოს ჭილავა, მზად ვარ დავხვდე ჩვენს ერთადერთ ღირსეულ ადამიანს, რომელიც ბიძინა ივანიშვილს ჰყავს გაძევებული სამწუხაროდ, განდევნილი, პოლიტიკური დევნილია ეს ადამიანი და ერთადერთ ესეთ გავლენიან პოლიტიკოს, რომელიც უნდა გვიამაყებოდეს, რომ ჩვენ ყავს ესეთი ღირსეული ადამიანი მიხეილ სააკაშვილის სახით, რომელსაც მსოფლიო აღიარებს და მე პირადად მზად ვარ დავხვდი ამ ადამიანს, როდესაც ჩამობრძანდება. რა დაიცვათ იმ შემთხვევაში, თუ მის დაპატიმრებას შეეცდებიან? მე პირადად ბექა ქორჩილავა მზად ვარ ჩვენს პრეზიდენტს დავხვდე და დავდგე ჩვენი პრეზიდენტის გვერდით. ვიდექივ, ვდევარ და ვიბრძვი ამ ადამიანის გვერდით. ძალიან კარგი, მადლობა მინდა გითხრა ბექა იმისათვის, რომ დრო გამონახე. მე ვიცი, რომ თქვენ გაქვთ კარდაკარ მოსახლეობასთან გაცნობის პრინციპი ამ წინა საარჩევნო პერიოდში. ბოლო პერიოდის განმავლობაში ხშირად მოგიწვიეთ, მაგრამ უარი მივიღეთ სწორედ აი ამ მიზეზით. მიხარია, რომ დღეს დაგვთანხმდით ინტერვიუზე და დაგემშვიდობებით ნახვამდის. მადლობა, დაგემშვიდობებით.